საღამომშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ანალიტიკოსი პროფესორი ბატონი დემურ გიორხელიძე. როგორც მოგიხსენებათ, ჩვენ დავაანონსეთ ქართველთა დიდმა გაერთიანებამ ზეგ 22 ივნისს დედაენის ძეგლთან საპროტესტო საინფორმაციო აქცია აი საიმიგრაციო კანონთან დაკავშირებით, რომელიც არის ძალიან კატასტროფულ სიტუაციაში გვაგდებს და პირდაპირ მოდით ბატონ დემურ გადავიდეთ კონკრეტულ საკითხზე. ჩვენ ზეგ ვიქნებით დღის 3 საათზე დედაენის ზეგთან და რას ვეუბნებით ხალხს. ყველაზე დიდი ინფორმაცია თქვენ გაქვთ, თქვენგან წამოვიდა პირველად ეს თემა, მიგრანტების თემა, როდესაც გაახმაურეთ, რომ საქართველოში მხოლოდ 1,340,000 ადამიანია ქართველიო და აი ამან ძალიან დიდი შოკი გამოიწვია მოსახლეობაში და ძალიან გისმენთ ბატონო. მოგესალმებით, მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი საინფორმაციო აქცია არის კვირას, იმიტომ რომ ის მონაცემები, რომელიც ჩვენ ერთობლივად გავაჭრებთ, არის ოფიციალური მონაცემები. ეს არის საქართველოს უფლებამოსილი ორგანოს, მარეგისტრირებელი ორგანოს ამონაწერები, რომელიც გვეუბნება იმ მდგომარეობას, თუ რა ხდება მიგრანტებთან დაკავშირებით, რამდენს აქვს მოქალაქე და ასე შემდეგ. მე მოურიდებლად ყველაფერი ვთქვი, მაგრამ ჩვენ საინფორმაციო შეხვედრა და ხალხის აქტიურობა გვინდა არა იმიტომ, რომ აქ მუჭები რომ მიტყვიან ვიღიროთ და ჩვენ გვინდა ამ მდგომარეობის შესახებ თქვენთან ერთად მოვილაპარაკოთ და რაც უფრო მეტად იქნება შესაძლებელი მთავრობაზე ზეწოლა, ჩვენ უნდა მოვითხოვოთ, რომ ისინი გავიდნენ იმ ევროპული კონვენციიდან მიგრანტების შესახებ, რომელსაც 2019 წელს მოაწერეს ხელი, ჩვენ ზუსტად არ ვიცით, მე მივეცი თხოვნა, რომ პარლამენტიდან მოგწეს, როდის არის რატიფიცირებული ეს დოკუმენტი და ასე შემდეგ ჯერჯერობით არ არის ოფიციალურ საპარლამენტო უწყებებში რატომღაც არ იძებნება ეს ყველაფერი, შეიძლება ჩვენ ვერ მოვძებნეთ, მაგრამ აქ არის მთავარი რამ, თუ ხელისუფლება იგრძნობს, რომ მასზე ზეწოლა სერიოზულია, მან უნდა აგვიხსნას, რატომ აკეთებს ამას, იმიტომ რომ იქ მთელი რიგი ვალდებულებებია, როგორ უნდა მოუარონ ამ ხალხს, როგორ ღირსეული სამუშაო ადგილები მოუძებნონ, ცხადია მატერიალური უზრუნველყოფა ჭირდებათ, ასე არ არის უბრალოდ შემოვიდნენ, მაგრამ ამ შემოსვლასთან დაკავშირებით გითხარით, რომ სახელმწიფო მაღალი წრეების იურიდიული ფირმები დაახლოებით ჯამში რო გითხრათ 70-მდე ფირმა, რომლებსაც დანაწილებული აქვს ვიღაც ზევით უნაწილეთ, არ მინდა ახლა ამ თემაზე ვისაუბრო, საკმაოდ დიდ ფულთან აქვს შეხება, ყველაფერი კონტროლ ქვეშ არის, ფიქრობთ, რომ ვინმე იმიგრანტი აქ უკონტროლოდ შემოდის, გამორიცხულია. ეს ყველაფერი ხდება ძალიან სკრუპულოზული აღრიცხვისა და ძალიან დიდი კონტროლის ქვეშ, მაგრამ თქვენ კარგად თუ დაიცოდეთ იცის, რომ ეს ხალხი შემოდის სხვა სახელმწიფოების უშიშროების სამსახურებთან შეთანხმების გზით. დანარჩენზე ვერაფერზე ვისაუბრებ და უნდა გვესმოდეს ისიც, რომ ასეთი რამეები როგორც წესი არსად უკონტროლოდ არ ხდება. სახელმწიფო ჩვენ მართალია აუწყობელი გვაქვს, მაგრამ არის ორგანოები, რომლებსაც შეუძლიათ თუ პოლიტიკური ნება იქნა, ყველაფერი კონტროლ ქვეშ გქონდეთ. დაახლოებით ასეა ეს საქმე, მაგრამ რაც ექვემდებარება ეს კონტროლი, მოდით მე და თქვენ ერთად ვიფიქროთ, როდესაც უკვე თითქმის 430,000-ზე მეტი მოქალაქე ვყავს ამ ქვეყნებიდან, რომელსაც აუგზავნეს ამერიკელებმა ამერიკაში შესვლა
და ბინადრობის უფლების მქონე ადამიანები. მე არ ვამბობ ცალკე მიღებულ მიგრანტებს, რომლებიც ჯამში 800,000 ცილდება ეს ყველაფერი. დააკვირდით თუ ვინმე აკვირდება ევროპაში მიგრანტების გააქტიურებას. როგორი აგრესიით, როგორი დემონსტრაციებს აწყობენ და შემდეგ როგორ განვითარდება ეს მოვლენები, ჩვენ არ ვიცით. ამიტომ ეს არაუბრალოდ არის საუბარი იმაზე, რომ სიფრთხილეს თავი არ ტკივა. არა, ჩვენ კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ მთელს ევროპაში, მათ შორის საქართველოში, ეს ხდება მიზანმიმართულად, ანუ ხდება მოსახლეობის ჩანაცვლება. ევროპელები რაღაცას მიხვდნენ, მე მგონი ჩვენ ქართველები ამას კაიხანია მემხვდარი ვარ, თუ ვინმე რაიმე პრობლემა აქვს ამ მხრივ, ეს მისი უბედურება, მიდის ჩანაცვლება მოსახლეობის გეოპოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე და ჩვენ არა მრავალრიცხოვან ერთს, ძალიან მცირე რიცხოვან ერთს ამხელა საფრთხის გადატანა თუ მას არ ეშველა გართულების საკმაოდ მაღალი ხარისხის პირობებში, შეიძლება კატასტროფული აღმოჩნდეს. ამას არ უნდა პანიკა, მე ამას არ ვსაუბრობ იმაზე, რომ ვინმე შევაშინო და არიქა ქუჩაში გამოვარდნა და რაღაც დემონსტრაციების კეთება შედეგს არ იძლევა. თუ ჩვენ გავიაზრებთ იმას, რომ მდგომარეობა არის უკიდურესად მძიმე, საერთაშორისო მდგომარეობის დაძაბვასთან ერთად ეს საფრთხე აქტივირდება მთელ მსოფლიოში, მთელ ევროპაში, აქტივაცია ხდება ამისა საქართველოში, იმიტომ რომ ეს ხალხი შემოსული აქვს არაშემთხვევით. ამიტომ უნდა მოვილაპარაკოთ, რაც შეიძლება მეტი ადამიანია სასურველი, იმიტომ რომ ჩვენ არსად სულელობას არ მოვაწყობთ და არსად რაღაც, ესე იგი, ლოზუნგებს არ ჩვენ ერთმანეთს გავაცნობთ ბოლო მდგომარეობას და მოვითხოვთ, რომ ეს ყველაფერი იქნას აკრძალული. აკრძალვა და გამოსვლა იმ ევროპული კონვენციიდან მიგრანტების შესახებ სულაც არ ნიშნავს, რომ ქართული სახელმწიფო უარსიტყვის მიიღოს ის განსაკუთრებული ლტოლვილები, რომლებიც ამას საჭიროებენ. ჩვენ ამაზე არასდროს არ ვიტყვით, მაგრამ ეს არის განსაკუთრებული შემთხვევები, განსაკუთრებული გაჭირვებულ მდგომარეობაში მყოფი ადამიანებისა, ქართველებიც ასე გაჭირვების დროს წავიდნენ სხვა ქვეყნებში, ამიტომ ჩვენ იგივე უნდა გავაკეთოთ, მაგრამ არა ისე, როდესაც ეს გახდა ფულის საკეთებელი და პოლიტიკის სფერო. მოკლედ ეს იქნება საინფორმაციო და გამაფრთხილებელი საინფორმაციო გამაფრთხილებელი და საინფორმაციო ხელისუფლებისთვის, რომ ჩვენ ნელ-ნელა უნდა შევძლოთ მთელ ქვეყანაში ყველა სხვა პატრიოტ ქართულ ორგანიზაციებთან ერთად ავწიოთ ეს თემა იმ დონემდე, როდესაც ხელისუფლება იძულებული იქნება გავიდეს იმ აბსოლუტურად მავნე ევროპული კონვენციიდან. მართალია, თავის დროზე ზალკალიანი იყო ხოლმე საგარეო საქმეთა მინისტრი დაბეჯითებით ამბობდა, რომ ეს სავალდებულო არ არის, როგორ შეიძლება მოაწერო კონვენციას ხელი და სავალდებულო არ არის. თუ სავალდებულო არ არის, მაშინ ხელისუფლება საერთოდ მავნებელი ყოფილა, როდესაც არავალდებულები გააკეთეს ის, რომ ქვეყანა გამოტენილია აი ამ მიგრანტებით. გაიხედეთ თბილისში, სხვა ქალაქებს თავი დავანებოთ. ადრე თუ მარტო ყოფილი პლეხანოვის პროსპექტი იყო, ეხლა დავით აღმაშენებლის პროსპექტი, აშკარად შესამჩნევი ამ თურქული დიასპორით, დღეს სად უნდა გაიხედო, რომ მათ ოკუპირებული არ ჰქონდეთ ქალაქის ცენტრალური ნაწილი. არა, ამას ყველა ხედავს, ქალაქში აუტანელია უკვე სიარული, ყველა უბანში მარტო მარჯანიშვილი აღარ არის, ეს ადრე იყო რომ მარტო მარჯანიშვილზე, ეხლა ყველგან აუტანელი მდგომარეობა უკვე ბატონო დემურ. აი, გასულ წელს ჩატარდა ქვეყანაში აღწერა. ამაზე ხო დაიხარჯა ბიუჯეტის ფული. ხადია ისე არის. და სად არის შედეგები ბატონო? მე თავიდან როცა ვთქვი, ძალიან არ მოეწონათ ხელისუფლებაში, ვერ გამოუქვეყნებენ ამ მონაცემებს, თუ გნებავ წინასწარის სახით, სადღაც ალბათ უფრო
უნდა ველოდოთ წლის ბოლოსთვის ან მომავალი წლის გაზაფხულზე რაღაც წინასწარმონაცემებს, მანამდე რაღაც კორექტირებები მოხდება ალბათ, იმიტომ რომ იმ მონაცემებს რაც აღწერა მოჩვენა საქართველოს მთავრობა უბრალოდ ვერ გააცნობს საქართველოს მოსახლეობას. ეს ძალიან კატასტროფული შედეგებია. მე საიდან დამესიზმა თუ ავდექი და ჩემი ჩამოვწერეს ძალიან სანდო ადამიანები მოვიდნენ, რაკი თვითონ ვერ ამბობდნენ, მითხრეთ რომ აი ასეთი რეალური მდგომარეობაა. ეს ადამიანები იმსახურებენ ნდობას, იმიტომ რომ ისინი ამ საქმესთან ახლოს არიან. ბატონო, არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, როდესაც აი წლის დასაწყისში გამოაცხადეს, რომ არაბული ქვეყნებიდან 6 მილიარდიანი ინვესტიცია შემოდის. არ არის ეს ინვესტიცია, მიწები გაყიდა. ხო და თავიდან ასე ერქვა, რომ ინვესტიცია არ არის ინვესტიცია, არის, როდესაც გარკვეულ პროექტს რატომ დაარქვეს საბამაში? მოდით მე ინვესტიციების თეორიას ვკითხულობ. ხო და თვითონ რატომ დაარქვეს? რომლის მსგავს მაბატია თამას რომ ამბობ, საქართველოში არც ერთ უნივერსიტეტში იმ დონის კურსი არ იკითხება, იმიტომ რომ მე ჩემი განვლილი გზის პატრონი რომ მიტყვიან ბაღნებ ყველა იმ კურს რომელიც ნებისმიერ ტოპ უნივერსიტეტში არ მევკითხულობ ინვესტიციების თეორიას, სიამოვნებით წაუკითხავ ყველა დაინტერესებულ ახალგაზრდა სპეციალისტს, ამას სტუდენტი, მაგისტრანტი იქნება თუ ისე სპეციალისტი. მე ზუსტად ვიცი რა არის ინვესტიცია, მე ვიცი როგორ იდება, ანუ ინვესტირება როგორ ხდება ფულისა, როგორი უნდა იყოს პროექტი, რომ ამას კონდეს გამართლება და ასე. მანახეთ რაში ჩადო ფული არაბმა მილიარდერმა, რომელსაც კიდე შეუძლია 3-ჯერ მეტი ინვესტიცია განახორციელოს. რამდენადაც ახლა გვესმის რეკლამებიდან, ეს იქნება რაღაც დაკავშირებული ტურისტულ ინფრასტრუქტურასთან, შენობებთან, ოფისები, სახლები, რომელიც გაიყიდება. გაიყიდება ძალიან სერიოზული ფასით, იმიტომ რომ დღეს ყველგან უკვე სერიოზული ფასია თბილისში ბინებზე, ძალიან სერიოზული, იქ განსაკუთრებული ზონა და თუ თქვენ ფიქრობთ, რომ არაბები იმიტომ აშენებენ ამან ყველაფერს, რომ საქართველოს განვითარებას შეუწყონ ხელი, მაშინ ჩვენ ან საერთოდ გონება გვაქვს დაკარგული, ან და კარგად ვერ გაგვიგია რა ხდება ჩვენ თავს. არ არის ეს ინვესტიცია, მან იყიდა მიწები. აქვს სრული კარტ ბლანში გააკეთოს ის, რაც გააკეთებს. ხელისუფლება არ აქვეყნებს ხელშეკრულებას. როდესაც ოფიციალურად მისწერეს პრემიერ-მინისტრს მოგწერეთ რა ხდება, იმიტომ ღია ინფორმაცია. მე არ ვიცი ტექსტი თუ შეიძლება ასეთი რამ დაწეროს პრემიერ-მინისტრმა, რომ მან დაწერა, რომ მას არ მოუწერია ხელი ამ ხელშეკრულებაზე, ხელი მოაწერა ეკონომიკის მინისტრმა და ამავე დროს ვიცე-პრემიერმა, რაგვარიც არის, კარგად არ ვიცი, და მაშინ იყო აჭარაში ის, რომელიც განთავისუფლებული. აჭარის პირველი ვაშაძე თუ რაგვარი რიჟვაძე თუ რა. ხო, რიჟვაძე. დიდი გვარები აქვს ამათ და დიდი საპატივცემულო ხალხია, რომ ესე იგი მაგათი გვარიც არ მაინტერესებს, რომ გითხრათ. აი ამ ორ ადამიანს აქვს ხელი მოწერილი, რაც თავისთავად არის კურიოზი, იმიტომ რომ ფაქტიურად გაიყიდა 500 ჰექტარამდე მიწის ნაკვეთი. საუკეთესო შავ ზღვაზე ძნელია მოძებნო უკეთესი ტერიტორია ძალიან სერიოზული პროექტისთვის, როგორიც არის გონიოს ყოფილი სამხედრო ბაზა, რომელიც მოიცავს 350 ჰექტარზე, ცოტა მეც მე. აქაც არის კწანიშვილო. და აი აქ უკვე ურთაჭალა რო თავდება და იქეთ არის 150 ჰექტარი. კაცი მაყოფილია, მადლობას უხდის ხელისუფლებას და ამბობს, რომ მე კიდე მაქვს ბევრი მილიარდი და კიდე აი ამაზე არის ზუსტად საფუძვლიანი ეჭვი, რომ ამ 6 მილიარდს მოყვება იაფი მუშახელი იქნა შემოყვანილი ისლამური თუ ვინმე ფიქრობს, ბატონო, აი დავაკონკრეტოთ. იმიტომ მოაწერეს ალბათ ამის შემდეგ ხელი იმ 17 სახელმწიფოს
ზუსტად აი არაბული იქიდან სახელმწიფოებიდან თუ იმის ვიზა ექნება ხო არაბული სახელმწიფო შემოდის საქართველოში ზუსტად რაღა არაბულიდან და იქიდან უნდა შემოვიდნენ აი აქ არის საფუძვლიანი ეჭვი მოსახლეობისა რომ ზუსტად აი ამ 6 მილიარდს უკავშირდება მოდით ასე ვთქვათ მუშახელს რაც შეეხება რა თქმა უნდა არაბული კომპანიები გააკეთებენ ამას არაბული მუშახელით თუ ქართველები შეიძლება აქ აიყვანონ სამუშაოდ რაღაც მეორე ხარისხოვან საქმეებზე თუ საერთოდ ვინმე ფიქრობს საქართველოში რომ ამ გზით შემოსული უცხოელები ქართველებს რომლებიც დარჩენილი იქნებიან უსახკაროდ დარჩენილი იქნებიან უმიწაწყლოდ დაასაქმებს და ამით საქართველო ფერდო დადგა არავინ არავის არ დაასაქმებს ქართველებს მარე მიუთითებენ რომ დატოვონ ეს ქვეყანა ხას უსვა ღია ტექსტით ვამბობ ქართველებს როგორც კი გადაიყვანენ ეროვნულ უმცირესობაში მიანიშნებენ რომ დატოვონ ეს ქვეყანა შეიძლება ვინმე მიკითხოს ვინც არ დატოვებს რა იქნება და ჩემ ტერს რაც იქნება ღმერთთან უქნათ რომ თუ ვინმე ზგონია რომ ეს ხალხი რაიმე დამდობი არის და არ წავა უკიდურეს ნაბიჯებზე იგივე მოხდება ევროპაშიც ამიტომ მიგრანტების თემა არის ცენტრალური თემა ჩვენი სახელმწიფო სტაბილურობისა და განვითარებისა ხელისუფლება სირაქლემას პოზა უჭირავს იღებს ერთ გადაწყვეტილებას და აგერ რაღაც ვითომ გავამკაცრეთო ბჭყალებში და სინამდვილეში გაათეთრეს ის რაც შემოყვანილი ყავდათ და ამით საკანონმდებლო ბაზა დაუდეს იმას რაც 2019 წლის კონვენციაზე მიგრანტების შესახებ კონვენციაზე ხელმოწერის შემდეგ გააკეთეს. ამიტომ ყველას გთხოვთ მოგზანდით თქვენი ნება მოსვლა რა თქმა უნდა ჩვენ თავარ მიზანს გეუბნებით. თუ რამდენიმე კაცის მიერ წამოწეული ეს თემა თავისი დოკუმენტებით ფრთილიად უსიამოვნო გამოდგა ხელისუფლებისთვის. ხმამწერა გააკეთეს მათ თავიანთი გუნდის წევრები, რომლებიც მოლაპარაკეთავებად ითვლებიან, ადგნენ და ესე იგი საპირისპირო პროპაგანდა გააკეთებინეს, რომ აი ეს მონაცემები არ არის, გიორხელიძე არასწორად ამბობს და იმარა ჩემი ლანძღვა ან ჩემი გამთხუნება ამ ქვეყანას თუ რაიმე სუშველის მე მზათა ვარ დილიდან საღამომდე ლანძღოთ და გამამტყუნოთ მაგრამ ყველა იმ ადამიანმა ჩემზე არანაკლებად კარგად იცის თუ რა მდგომარეობა მაგრამ ასეა პოლიტიკური სიტუაცია მე არ მესწავლება პოლიტიკური სიტუაცია ძალიან კარგად ვიცი ვინ ვის გუნდშია ვის რა ვალდებულებები და დავალებები აქვს ამიტომ ჩვენი ლანძღვა ჩვეულებრივი ამბავი იქნება მაგრამ ამით საქართველოში მდგომარეობა უკეთესი არ იქნება პირიქით რა კი ლანძღავენ ესე იგი ჩვენ ზუსტად იმ ადგილს შევეხეთ რომელიც მათთვის ძალიან მტკივნეულია მაგრამ მათთვის რა არის მტკივნეული ჩემთვის საინტერესო არ არის მე გეუბნებით რა კატასტროფული შედეგები შეიძლება მოხდეს ამ საკითხის უყურადღებოდ დატოვებას საქართველოში სხვათა შორის იმაზეც გავაკრიტიკეს, რომ 29-ში მოხდა დანიშნულო და 22-ში თქვენ დატონის სტატუსა. მოდით ერთ რაღაცას ვიტყვი და მე თქვენ ბრძანეთ. თან ამბობენ, რომ ჩვენ უნდა გავაპროტესტოთ ეს საიმიგრაციო კანონი და ამავე დროს ამბობენ, რომ ჩვენ ხელისუფლებას არ უპირისპირდებითო და ხელისუფლებას რომ სარჩენად მაგრამ ხელისუფლებამ გააკეთა ეს ყველაფერი, აბა მოდი ღია ტექსტით ვთქვათ, მეც არ ერთხელ წავიკითხე ამის შესახებ, აი გაერთიანება თუ უნდა ჩემ გვარსაც ასახელებენ მაშინ მე კიდე გეუბნებით. მე ვარ ადამიანი, რომელიც იყო იმ უბედურებაში, რასაც ქვია პარლამენტი, ამაზე ცუდ ადგილზე ჩემ ცხოვრებაში არ ყოფილვარ. მე არ ვიყავი რიგითი პარლამენტარი, ის მხარდამჭერის უფლება იყო იმდენი უტობინო ნუ იქნებით, რომ რომელიღაც კონკრეტული პარტია და ქართველთა დიდი გაერთიანება ერთმანეთს მოდით ასე ვთქვათ, შეაჯიბროთ და არიქა თქვენ ამას ჩვენ რასაც ვამბობთ, პარტიებს არ ეხება.
თუ პარტიის წევრს იმდენი განათლება არ ყოფნის, რომ ქართველთა დიდ გაერთიანების მიზნებში გარკვეულიყო და აი უნდა რომ ჩვენ მის პარტიასთან ერთად ვიყოთ, ჩვენ ამ სისულელეს არ გავაკეთებთ. ყველა პარტიას და ყველა მის წევრს შეუძლია მოვიდეს ღიად ქართულ დიდ გაერთიანებაში და ამ ქართულ საქმეს ემსახუროს. პარტია ემსახუროს თუ შეუძლია თავის ქვეყანას, მაგრამ როცა მეუბნებით თქვენ აკრიტიკებთ გააპროტესტებთ რომელიღაც რიცხვში მიგრანტების კანონს და ასე შემდეგ, მაგრამ გესიყვარულებათ ხელისუფლება, მას ხო არ მიაყენებთ ახლა რაიმე ესე იგი ზიანს, გააკეთეთ თქვენი კონსტიტუციური უფლება, მაგრამ ნუ ახსენებთ ქართველთა გაერთიანებას, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკური სიბეცის სრული გაუნათლებლობის შედეგი. ჩვენ არ გვაინტერესებს ვინ რომელი პარტია რას აკეთებს. ეს არის მათი დამფუძნებლების და მათი წევრების საქმე. ჩვენ პარტიების სტრუქტურა არ გვინდება, თორემ მე მგონი არავისზე ნაკლებ პარტიას არ გავაკეთებდით, მაგრამ არავითარი პარტია არ ჭირდება ქართველთა საქმეს. ქართველთა საქმეს ჭირდება ქართველთა საღი ქართველების გაერთიანება. ხალხს უსვამ კიდევ ერთ შეცდომაზე, რომ აი ყველა გაერთიანდება, ხო გინდათო? არ გვინდა ჩვენ ყველას გაერთიანება, ყველას გაერთიანება მსოფლიოში არასდროს არც ერთ ეტაპზე, არც ერთ პოლიტიკურ სიტუაციაში, არც ერთ ქვეყანაში არ მომხდარა და არ მოხდება. ჩვენ გვჭირდება სულით გულით ქართველები, რომლებიც მზად არიან იმოქმედონ, ეს არ არის უშიშარი საქმე, უხიფათო საქმე. თუ ვინმეს ხელისუფლების სიმპათია ისინება, თუ ვინმეს რომელიმე პოლიტიკური პარტიის სიმპათია ისინება, მაგრამ იცოდეთ რასთან გაქვთ საქმე. იცით, არ იცით თქვენი პრობლემა, შედეგი დაგიდგებათ. 35 წელია პარტიის წევრებს დაუდგათ შედეგი. სწორია? ბატონო. თქვენც იგივე შედეგი დაგიდგებათ. ჩვენ არ გვაინტერესებს პარტიები, გინდათ ჩვენთან ერთად ყოფნა, ანუ ქართულ საქმესთან ერთად ყოფნა, იმ მიზნით, როგორც ჩვენ გვგონებთ, მოგზავნეთ კაცო, ვინ გიშლით. ჩვენ პარტიაში არ მოვალთ. რა თქმა უნდა, გამორიცხული. საუბრისთვის ყველასთვის ღია კარები და ყველასთან დავისაუბრებთ, მაგრამ ჩვენ კამათი პარტიასთან არ გვექნება, ჩვენ პარტიებთან საკამათო არაფერი არ აქვს. ჩვენ გვაქვს უზარმაზარი საქმისთვის ხელი მოკიდებული. ჩვენ საქმე გვაქვს. ეს არის ქართველების მომავალი. პარტიაც მეტყვის მეც მაგას ვაკეთებ, გააკეთე შენი გზით, პარტიული გზით, ვინგიშლით. კაი იქნება რაიმე, როცა საჭირო იქნება, ჩვენ ამოვხატავთ ჩვენ დამოკიდებულებას, თუ ეს იქნება ჯერჯერობით მანახეთ, რაც უნდა გამოვეხმაუროთ, ვერაფერს ვერ გამოვეხმაურებით. ამიტომ ხალხს უსვამთ, ჩვენი საქმე გაგრძელდება, ამასაც ვერაფერი ვერ შეაჩერებს. ტემპი მას ექნება ისეთი, როგორიც აქვს. აი ნახეთ, ჩვენ გაგვაკრიტიკეს ბჭყალებში, არ მოეწონათ ზოგიერთს, რომ ჩვენ კარებთან ვიჯექით დერეფანში. ეხლა დერეფანში არ ვზივართ, ნახეთ ფანტასტიკურად კარგ გარემოში ვზივართ, საუცხოო ევრო რემონტში და ძალიან დიდ კომფორტში, მალე კიდევ უფრო უკეთეს მდგომარეობაში ვიქნებით, საუკეთესო გადაცემებით და ასე შემდეგ. საქმისთვის საჭირო რაც იქნება, ყველაფერი გაკეთდება. ჩვენ ნელ-ნელა ვიკრებთ სერიოზულ აპარატურას, ხალხის დახმარებით, ჩვენი ემიგრანტების დახმარებით, აქ ძალიან ღირსეული ქართველების დახმარებით, რომლებიც არიშურებენ, ისიც ჩვენ ვაკავებთ ამ ხალხს, იმიტომ რომ მალე ანგარიში გვექნება და შეგეძლებათ იქ ჩარიცხოთ. მე ღმათა ვარ დარწმუნებული, ჩვენი პასუხისმგებლობა თქვენს წინაშე უდიდესია, მაგრამ ღმათა ვარ დარწმუნებული, იმ ანგარიშზე ძალიან დიდი ფული გაჩნდება და ამ ფულის ბოლო თეთრამდე ყველაფერი მოხმარდება ქართულ საქმეს. ამას თქვენ თვითონ დაენახეთ.
ხო, ეხლა რაც შეეხება მე არ მინახავს რომ პარტიებს აი გაეკრიტიკებინოს თუნდაც რომ ქართველები ბრუნდებიან საქართველოში აქ დაბადებული გაზრდილები და გამოცდებს უტარებენ და მით უმეტესად ჩვენ ვისაუბრეთ ამ კონტექსტში საშინლად. ასევე ეხლა მუდმივად ესე ბინადრობის მოწყობები არ იგონ ესე ამდენ უცხოელებზე გვარების გაყიდვა ხდება ბატონ დემურო. კი, აბა. ჩინელი გელაშვილების კვარტალი არსებობდა იმდროს ვიღაც ფოტო იყო დულმიშხან გელაშვილი ესე ჩინელი მოახლა დავიცე მაჯერი უნდა დაანდრო იმ ქართლს ვინც ამას ჩვენ მიწების გაყიდვა ჩვენ ამ თემაში მე რომელიც ამონაწერი გიჩვენეთ არაბული კომპანია 5 კომპანიის გაერთიანება რომლის დამფუძნებელი იყო ხელისუფლების ერთ-ერთი უმაღლესი პირის ოჯახის წევრი ერთმა ადვოკატმა დაასახელა ესენი მე არ მინდა გავიმეორო მისი დასახელება უმაღლესი პირია მისი ოჯახის წევრი მე გავიდა აქედან დაუტოვა ერთლარად გამყიდი მიწები რომელიც თავის დროზე მთავრობამ გაყიდა 128 ჰექტარ სახნავს ათეს ფლობს დაყოფილი აქვს 750 ნაწილად ფლობს 2410 ბინას ოფის და ასე შემდეგ 128 ჰექტარი პლუს ეს ამას გეუბნები ერთ არაბულ ფირმას ეხლა რამდენია ასეთი ფირმა რამდენი საბოლოო ჯამში ბინათა რაოდენობა რომელიც მე ჯერჯერობით ოფიციალურად მომცეს ამონაწერი 68000 ბინა არის გაყიდული უცხოელებს ანუ ამ ხალხზე მე არ ვეხები ახლა აჭარაში ვინ რამდენს ფლობს და ასე შემდეგ ჩვენ გვაქვს ფაქტი ამ თემაზე საუბარი არ შეიძლება თუ შენ საჯარო რეესტრიდან ამონაწერი არ გაქვს იმიტომ რომ ადგება საჯარო რეესტრიდან ამოწერს ერთ-ერთი იურისტი ყველაფერს და მოგაფარებს სახეში და გეტყვის რას მეუბნები შენ ამიტომ ვიღაც ტელეგადაცემებში ვიღაცის მოყვანა დემოგრაფიის მოყვანა რომ არ არის მასე საშიში მდგომარეობა მასენდიკი არ არის და სამჯერ ნაკლებია მე ხო ქართული ოცნების რუპორები საუბრობენ ხოლმე რა საუკეთესო გინეკოლოგი ერთ-ერთი ბევრია საქართველოში კარგი ერთი კაცი მოვიდა სპეციალურად 2 წლის წინ საქართველოს მოქალაქეები ფეხმძიმე ქალები ქართული ეთნოსის ომეხი აზერბაიჯანი მნიშვნელობა არ აქვს ამ ფეხმძიმე ქალებში 2 წლის წინ ქართველი ქალების ფეხმძიმე ქალების რიცხვი იყო 30% საერთო რიცხვის. წელს მითხრეს რომ 2% კიდევ მოიკლა. ეხლა მე გეკითხებით თქვენ 72% თუ საქართველოს მოქალაქე ქალებისა არა ქართველი ეთნოსის არის ეს არაბები რომლებიც მოქალაქეები და ბინადრობის უფლებენსა გახადა ხელისუფლებამ ახლანდელმა სააკაშვილმა რაც თავისი წოდები აიღო მერტის ჯის მას და კი ამ ხელისუფლების ხელშია კატასტროფა უკვე დემოგრაფიული ამ ხელისუფლების ხელში არის უზარმაზარი დარტყმა მიადგა დემოგრაფიას უზარმაზარი კი კულტურას ხაზს უსვამ ეკლესიას თავს ნუიტყუებთ ყველაზე დიდი დარტყმები ამ ხელისუფლებამ გაუკეთა ეკლესიას ისარგებლა რა ეკლესიაში შექმნილი მძიმე მდგომარეობით ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით გიყვართ ეს ხელისუფლება პიროვნულად თავში ქვა გიხლიათ გიყვარდეთ კაცო ჩვენ გეუბნებით რომ არ გიყვარდეთო ჩვენ მიმართავთ ადამიანებს რომლებსაც ღირსება შენარჩუნებულია ქართული კულტურის ფესვებზე აღრდილი წინაპარი ახსოვს ოჯახისადმი პასუხისგებლობა აქვს შვილების მომავლისადმი პასუხი ამ ხალხს ვეუბნებით გინდა ეს ხელისუფლება გიყვარდეთ და გინდა წინა ხელისუფლება გიყვარდეთ ცოტანი ხარ ბევრი არა ხართ ამიტომ გიყვარდეთ ჩვენთან არაფერი გესაქმება მოვა დრო და შეიძლება ხელზე დაიწყოთ კბენა თქვენი ამ
ძალიან უღირსი მდგომარეობისა და საქციელის გამო. აი მე ხლა აქ ვაკი მოკლედ შევეხოთ რაღაც ცოტა დრო გვაქვს სტატისტიკა. ესე იგი 2024 წელს უკვე 43971 ადამიანი გარდაიცვალა 43971 და დაიბადა 39 ნაკლებია. კი, მაგრამ უარყოფითი სტატისტიკა რამდენიმე წელი. ეხლა ნახეთ 2017 წელს დაიბადა 53000 ბავშვი და 7 წელიწადში შემცირდა 14000. 53-დან 14000 შემცირდება რა კატასტროფა და ბოლოს ქორწინება 2024 წელს 21653, განქორწინება 13520. კატასტროფაზე ძალიან. ნახეთ რომ შევადაროთ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქვეყნის მდგომარეობაზე მიუთითებს. 60-იანი წლების 10 წლეული საქართველოში მოსახლეობის მატება იყო 540,000-ზე ცოტა მეტი. 70-იანი წლების 10 წლეული მატება იყო 480,000-მდე. მე მაქვს დემოგრაფიული პოლიტიკაში ყველაფერი ეს. წლევანდელი 10 წლეული. ანუ რამდენია? 2020-2030 წელში დემოგრაფიების მიერ გათვლილი არის თუ ამ 10 წლებში იქნა 20,000-ზე ცოტა მეტი მატება საერთო მოსახლეობისა, ესე დიდი იქნება. შეადარებ 9,500,000-ზე მეტი, თითქმის 9,500,000 და 20. ეხლა მეორე. ეხლა შეხედეთ ფერმე ქალების მდგომარეობას რამდენია? 28%, ხომ? 20,000 მოსახლეობის მატებაში რა იქნება ქართველების მატება? მატება არ იქნება, აგერ გარდაცვალება. არ იქნება. ესე იგი ქართველების კლება მიდის ორნაირად. ყველაზე დიდი გამანადგურებელია დემოგრაფიული დისბალანსი, პლუს მიგრაცია, ქვეყნიდან გასვლა ქართველებისა და პლუს არანორმალური შემოდინება მიზანმიმართულად. თქვენ როგორ უყურებთ ამ ხალხს? შეხედეთ ქუჩაში ამ ხალხს. მათი ისტორია თუ იცით, ესენი რო შვილებს გააჩენენ აქ და გააჩენენ, ესენი რომ აქ ფერხს მოიკიდებენ და მოიკიდებენ, თქვენ გონიათ ეთქვით, მე ადიდა წადი აქედანო? ვის ეთქვით? შენმა ხელისუფლებამ ოფიციალურად მისცა მათ ბინადრობის უფლება. 83,000 კაცს მისცა მოქალაქეობა. ეხლა მე მაქვს უბრალო კითხვა, კი მე 25,000 ჩინელისთვის მოქალაქეობა რატო უნდა მიგეცო? იმიტომ რომ გაუგორე არა სტრატეგიული პარტნიორობა. მაგ სტრატეგიული პარტნიორობა ხელისუფლების პოლიტიკურ სიშტერეზე მიუთითებს. თუ ვინმე ფიქრობს, რომ საქართველოს ხელისუფლება ჩინეთთან სტრატეგიულ ურთიერთობას დაამყარებს და ამით ჩაანაცვლებს, ესე იგი, ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის ინტერესებს კავკასიაში, მე ამნაირ ხალხს საერთოდ არ ვცემ პატივს და მიმაჩნია ეს არის ესე იგი, სიშტერის უმაღლესი დონე, ვერ მოხდება ეს ასე, მაგისტრის დაგვამტრვენ პირს. ამიტომ არის საჭირო ქართველთა დიდი გაერთიანება, ქართველი ხალხის დიდი გაერთიანება, რომ ხელისუფლებამ პასუხი უნდა აგოს ამ ყველაფერზე და პასუხი უნდა გასცეს ხალხს. მოდით ასე ვთქვათ, აი, რასაც დავითი ამბობს, ხელისუფლებას ჩვენ შეიძლება ვესაუბროთ მხოლოდ ერთ ასპექტში. არა ხარ ლეგიტიმური, ხარ ფაქტიურად, ხო? დღეს ასე მოიტანა ჩვენმა უბედურმა ისტორიამ. მანახე შედეგი. როდემდე უნდა გელოდოთ, ხო? შედეგი გვანახეთ ადამიანების სოციალური მდგომარეობა რით გაუმჯობეს და თქვენი ბლეფის სტატისტიკით კი არა. გვანახეთ ინდივიდუალური შემოსავლები როგორ გაიზარდა.
როგორია ინდივიდუალური ხელფასების და თქვენ რო ადექით და 4 მილიონიანი ბანკის გენერალური მენეჯერების ხელფასები და 70 მილიონიანი 70 ლარიანი 7 ლარიანი მოსახლეობის ხელფასები ერთად ჯამში მოაქციეთ და საშუალო გამოიყვანეთ თქვენ გონიათ ის სტატისტიკა რაიმეს გაყავით ვანახეთ მედიანური ხელფასები მეორე ვანახეთ ფირმები საქართველოს რეზიდენტი ფირმების შემოსავლების ზრდა გვანახეთ რეალურ ეკონომიკურ სექტორში რომელ სექტორში რა სამუშაო ადგილებია შექმნილი აბა რატო გარბის ქართველი აქ აყვავებული ქვეყანა ყვავდება დასაჯნელი სიტყვა რა ყვავდება ხო გაიქცევა აბა გარბის აქედან რატო გარბის 10%-მდე ზრდა გაქვთ და ხალხი გარბის არ ხდება ასეთი მაშინ უჭკო უნდა იყო რომ ჩვენ ქვეყანაში ეკონომიკის ორნიშნავ ზრდა იყო მთელი მაღაროელები უმუშევრები დატოვეს და იმას ვერ მივახციეთ რომ რა ხელშეკრულება და რა ვალდებულებები კომპანიას ეგ გამოგვეთხოვა იმიტომ ვერ მივახციეთ მაგრამ ყოველ შემთხვევაში გავახმაურეთ ძალიან მაგრად იმიტომ ვერ მივახციეთ რომ უკრაინული კომპანია არის მხოლოდ სათუარა ბატონო სინამდვილეში უტანაველი კომპანიის მეშვეობით საქართველოს უმაღლესი დონის ხელისუფალი პირები თავიანთი მოწილეები ყავთ იქ არალეგალურად ძარცვენ ჭიათურას და ჭიათურის ასე იძარცება ოქროს საბადოები ასე იძარცება ყველაფერი რაც ქვეყანაში არის ამ ხალხის საკუთრება და ამ ხალხის მომავალს ქართული სახელმწიფოს მომავალს უნდა ხმარდებოდეს მანახეთ ერთი მაგალითი რა ხმარდება ქართული სახელმწიფოს გაძლიერებას და საქართველოს მომავლის შენებლობის საქმეს პირიქით ვერ მანახებ პირიქით შრომელ მაღაროელები ხავთ დაპატიმრებული კიდევ და სოციალთავით არ უშვებენ ეს უკვე სახეა ამ ხელისუფლებისა მოკლედ შევეხოთ კიდევ აი დემოგრაფიის პრობლემას კიდევ უფრო ხوار დაამძიმებს ომი რომელიც ჩვენს გარშემო აქვს და აი ირანიდან თუ ისრაელიდან წამოსული ხტოლვილები ხوار მოადგებიან საქართველოს მე იმედი მაქვს რომ ახლო აღმოსავლეთში დიდი ომი არ იქნება ყველა ნიშანი ამისა თუმცა დაძაბულობა ძალიან სერიოზულია მაგრამ დიდი ომში გადაზრდა ძალიან კარგად იცის შეერთებულმა შტატებმა რომ იქ მას ირანს მარტო არავინ არ დატოვებს ამის ყველა ნიშანია შეუთვალეს კიდევაც შეერთებულ შტატებს რომ 40 მე ვიცი რომ 50,000-მდე ამერიკელი ჯარისკაცია ახლო ბაზებზე განლაგებული რომელსაც ნულოვანი დაცვა აქვს გამზადეთ 50,000 კუბო ემზადებიან ხუსიტები ერაყში ემზადებიან შიიტების ეს წარმონაქმნები ჰეზბოლა რაღაცებს აკეთებს ისრაელი ამას უბრალოდ ვერ მიიყვანს მე დავდე მასალები ცნობილი ებრაული სპეცსამსახურის მაღალჩინოსანი ყოფილი არ არსებობს და ის კაცი თვითონ არ გააკეთებდა ამას ტელევიზიით გამოვიდა ისრაელის ტელევიზიით ძალიან ბევრი ჟურნალისტი იყო და პირდაპირ თქვა მე არ მინდა თქვენი შეშინება მაგრამ ჩვენ არ შეგვიძლია ირანის დამარცხება და თუ თქვენ ფიქრობთ რომ ამერიკა დაგვეხმარება მის სიტყვებს ვიმეორებ ამერიკა ერთ თვესაც ვერ გაძლევთ იემენთან ომში ამიტომ ეს ყველაფერი არის ილუზიები აი ეს თქვა კაცმა რომელიც ისრაელის და მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო დაზვერვის ოფიცერია და იგი შეიძლება გარანტირებულად ითქვას რომ დღევანდელი ხელმძღვანელობის სპეცსამსახურის ხელმძღვანელობის თან შეთანხმებით გამოვიდა თორე ებრაელებში არ მოდის ასეთი რამე პირიქით აი შეუთანხმებლად რო გააკეთა ისრაელის ოპოზიციური დემოკრატიული პარტიის ლიდერმა ადგოდა მთელი სიონიზმი ამ
გუშინდელ ამბავს გეუბნები, თუ გუშინ წინ იყო, ამოდო რომ იტყვიან მიწაშიო, ჩვენებურად რო ვთქვათ, გაანადგურა თავისი გასაგებია ნატანიაჰუმ უპასუხა და ასე შემდეგ, მაგრამ ეს განწყობაზე მიუთითებს. გავრცელდა ინფორმაცია, რომ ნატანიაჰუს შვილი იმ სამალავში ლამის ფერქვეშ გაიგდეს და კინაღამა, ესე იგი გათელეს. იგივე ელის ნატანიაჰუსაც, იმიტომ რომ მოგება ამ ომისა შეუძლებელია. თუ ჩაერევა ამერიკელები ეს 2-3 დღეა, მაგრამ ტრამპი უკვე ისე საუბრობს, რომ ეს მისი ომი არ არის და გამოუქვეყნა ამერიკის ნაციონალური დაზვერვის სააგენტომ, რომ არანაირი მონაცემი არ არსებობს ირანი რომ აკეთებს ბირთვულ იარაღს. რატომ აკეთებს? მართალია დასაწყისში ტრამპმა უხეშად მოიხსენია ეს სააგენტო თულსი გავაგდი რომ არის, მაგრამ აქ სხვა რამეა, ჩვენმა მაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ აქ წმინდა პიროვნული ოჯახური მომენტია, ერთ-ერთი ფაქტორი, როცა ტრამპი ასე ჯიუტობს, თუმცა სამხედროები წინააღმდეგი არიან ჩარევისა. საქმე ის არის, რომ ივანკა ტრამპმა მიიღო იუდაიზმი. ამ ცოტა ხნის წინ. ივანკა ტრამპის მეუღლე კუშნერი არის ებრაელი. ამიტომ წმინდა აი რომ იტყვიან ეგზისტენციალური განწყობებიდან გამომდინარე, ტრამპი არავის არ მაინტერესებს დაზვერვის სამსახური. წარმოიდგინეთ, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი შეურაცხყოფას აყენებს მის სპეციალურ სამსახურს და აგდებულად იგი იხსენიებს იმ ადამიანს, რომელიც თავად დანიშნა ამ თანამდებობაზე. მაგრამ არ გამოვა ეს ამბავი, ყველა ხდება იმას, რომ ამერიკის ჩაბმა ამ ომში დაასრულებს ამერიკის იმპერიას. მოკლედ ეს იყო ჩვენი აქ ამახალ სტუდიაში პირველი ჩაწერა. ძალიან სასიამოვნოა, ჩემი გადაცემა. ჩემი განწყობა თუ გნებავთ, ამ სტუდიაში ძალიან საინტერესოა. ეს გადაცემა ასე ვთქვათ და მოკლედ მეგობრებო, ზეგ მნიშვნელოვანი საინფორმაციო საპროტესტო აქცია გვაქვს ელენის ზეგთან, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი სამშობლო, ჩვენი სამშობლოს ბედი და ყველას ვისაც გსურთ რომ სამშობლოსათვის დადგეთ იქ, მოგზავნით, გელოდებით. და რა ვიცი, აბა ღმერთი შეგვეწიროს, ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. ეხლა მე ჩვენ დღეს არ აქვს საპროტესტო გადაცემა ოპერატორი.